Simbolurii arom dreamandeli şemasaule bisam sahuris xaval cuireoli rubrica sa apaşe departamentit hanam şamalta profesiul dreşdaim tu kilot sa utam nişualavan tarix rogodat este sa apaşe departamentit hanam şamalta profesiuli dreda ratom da sahalda 8 septembrie temazem tlaç şemasaule bisam sahuris sa apaşe departamentit suprastan zurab si cine vasan ertad bisa obrat mogesalo bisa len didi matlo bagat semestum robis bisa uit xot dreamandeli drid ratkan chueni dreamandeli stum robas tore dreamandel adresem tkhova ratom 8 septembrie da ramdenad nişualavani ert dre tavat საბაჟო დეპარტამენტის თანამშრომლებს მებაჟი ოფიცრებს აღნიშნულ პროფესიულ დღეს რომელიც ჩვენ უკვე წელს მეორე აღნიშნავთ ამ დღეს თუ რატომ დაწესდა 20 სექტემბერი საბაჟოს თანამშრომელთა პროფესიულ დღეს ამაზე ცოტა ისტორიას უნდა შევხედოთ ეს პერიოდი ეს თარიღი უკავშირდება ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვან პერიოდს როდესაც საქართველომ მოიპოვა დამოუკიდებლობა 1918-21 წლების პერიოდს 1918 წლის 30 აგვისტოს ეროვნულმა საბჭომ მიიღო კანონი საქართველოში საბაჟო დაწესებულებათა ორგანიზების შესახებ რომელიც ძალაში შევიდა ზუსტად 1900 წლის 20 სექტემბერს და სწორედ აქედან ჩაეყარა პირველი დამოუკიდებელი საბაჟოს ფუნქციონირებას ასე ვთქვათ საფუძველი ამ კანონმა გაუქმა რუსული საბაჟო სტრუქტურა და დაწესდა მაშინ 19 საბაჟო ორგანიზაცია ასე ვთქვათ რომელიც განთავსდა მთელი საქართველოს მასშტაბით მათ შორის სოხუმში გუდაუთაში ლაგოდეხში, დარიალში და ასე შემდეგ, ფოთში და ასე შემდეგ. დღევანდელი საბაჟო როგორია? დღეს ბუნებრივია ხო აბსოლუტურად გამართულდა სხვა ტიპის საბაჟოს თან გვაქვს სტრუქტურულად შეხებლობა და თითოეულ ჩვენგანს ვინც ერთხელ მაინც გადაგუკვეთი რა იმ საზღვარი ძალიან კარგად ვიცით როგორია ხო მაგრამ საბაჟო დეპარტამენტის ხელმძღვანელის გადმოსახედიდან რა არის მთავარი რა უკვე გაკეთდა და რა არის ის რაც გასაკეთებელია თანამედროვე ტიპის საბაჟოს მისაღებად სრულყოფილი თანამედროვეობის კუთხით კი ბატონო მოგახსენებთ ესე იგი ამ პერიოდში შემდეგ უკვე რო გამოყვეთ ისევ ისტორიას იმიტომ რომ ისტორიის გარეშე არ არსებობს დღევანდელობა ხო შემდეგ უკვე საბაჟოს განვითარების ახალი ეტაპი დაიწყო უკვე 1991 წლიდან ჩვენ ქვეყანამ როცა მოიპოვა მეორე უკვე დამოუკიდებლობა და მაშინ შეიქმნა პირველი საკანონმდებლო აქტები უკვე 92 წელს შეიქმნა პირველი კოდექსი საბაჟო კოდექსი რომელიც იყო ძირითადი ასე ვთქვათ კანონი როგორ უნდა ემოქმედა საბაჟოს და აი იმ პერიოდის შემდეგ ეტაპობრივად სულ ვითარდება საბაჟო სულ განიცდის ტრანსფორმაციას და შესაბამისად ბოლო პერიოდშიც მივდივართ ამ მიმართულებით რომ სულ იყოს თანამედროვე მოთხოვნებს ვორგებული იმიტომ რომ ისვლება ჩვენს გარშემოც გარემო ისვლება ტრანზიტული დერეფნები შესაბამისად ჩვენც უნდა სრულად მიუყვეთ ამ გამოწვევებს და აი დღეს უკვე გვაქვს შეგვიძლია ვთქვათ გვაქვს რომ ევროპული დონის საბაჟო ინფრასტრუქტურა თავისი კანონმდებლობით მათ შორის ბოლოს 2019 წელს როდესაც მივიღეთ საბაჟო კოდექსი ეს სრულად ჰარმონიზებულია ევროკავშირის საბაჟო წესებთან და კანონებთან და მაშინ ასე ვიკითხავ რა არის გამოწვევები რომლის გადაჭრაც დღეს საბაჟო სამსახურს უწევს სანქციების მსახურების ნაწილს თალკე შევეხები აი ამის მიღმა რა ძირითადი პრობლემებია რომელთა თან გამკლავებას დღეს გიწევთ იმიტომ რომ თქვენ არ ხართ უბრალოდ საბაჟო ანუ ერთი რიგითი ადამიანის გადმოსახედიდან თქვენი თანამშრომელი პირველი ხვდება საქართველოს მოქალაქეს უცხოეთ ქვეყნის მოქალაქეს რომელიც შემოდის და ასევე ჩვენ როდესაც ბრუნდებით სხვადასხვა ქვეყნიდან პირველი გვეგება შესაბამისად ძალიან დიდი როლი აქვს ამ სტრუქტურას ურთიერთობის თვალსაზრისით ქვეყანას წარმოდგენის შექმნის კუთხით მებაჟები არავის არ უყარს არც ერთ ქვეყანაში მებაჟე როცა ხვდება ხოლმე ისეთი ძალიან ძიმე სახით მე თვითონ არ სიამოვნებს არავის აი მაინტერესებს ამ მიმართულებით ხედავთ თუ არა რომ გარკვეულწილად დღევანდელი ქართული საბაჟო პასუხობს იმ გამოწვევებს რომელიც არსებობს ამ კუთხით ახ მოგახსენებთ ესე იგი როგორ არის იცით საბაჟო სტრუქტურა თვითონ არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სტრუქტურა არა მარტო საქართველოსთვის არამედ მთელი მსოფლიოში ასია იმიტომ რომ არ არსებობს დამოუკიდებელი ქვეყანა რომელსაც არ ყავდეს
თავისი საბაჟო. ხა ვის უყარს, ვის არ უყარს, ეს კიდე მეორე საკითხია, მაგრამ ეს არის სტრატეგიულად აუცილებელი ორგანო, ასე ვთქვათ, რომელიც ასრულებს თავის უამრავ ფუნქციას. თქვენ წარმოიდგინეთ, თვითონ ქვეყნის შიგნით რაც არის რეგულაციები, ხო? ის ჩვენმა მებაჟე ოფიცრებმა ქვეყნის ან პირველივე შეხებისას უნდა განახორციელო. ეს არის არასატარიფო ღონისძიებები, სხვადასხვა სახელმწიფო კონტროლი, ასევე ტვირთების კონტროლი, ფიტოსანიტარული და ვეტერინარული კონტროლი, რაც საერთო ჯამში მთლიანად, ესე იგი, ხელს უწყობს ქვეყნის როგორც ეკონომიკურ სტაბილურობას, მის წისვლას, შემოსავლების სწორ შემოდინებას ქვეყანაში, ასევე მის საერთო საზოგადოების უსაფრთხოებას, მის ჯანმრთელობას და ასე შემდეგ. ყველა ეს კომპონენტი, ვთქვათ, მედიკამენტები ავიღოთ თუ რაღაც სხვა რეგულაცია, სასუსათო პროდუქცია, ის ჩვენ უნდა, ანუ შევხედოთ, ჩვენნა შევაფასოთ, ჩვენმა მებაჟე ოფიცრებმა უნდა იცოდნენ ის კანონები, ის რეგულაციები, რაც მოქმედებს ქვეყანაში, რომ საქართველოში არ მოხდეს შემოდინება რაიმე უკანონოს ან იმ რეგულაციის წესის გარეშე. რა თქმა უნდა, და აქ კიდე მით უმეტეს განსაკუთრებით ისეთი კანონსაწინააღმდეგო ნივთიერებები თუ სხვა საშუალებები, როგორიც არის ვთქვათ ორმაგი დანიშნულების ფიქრის კონტროლი, ასევე ნარკოტიკული, ფსიქოტროპული იარაღი და ასე შემდეგ. რამდენად კვალიფიციურები არიან დღევანდელი საბაჟოს თანამშრომლები და რა კეთდება იმისთვის, რომ დაუშვათ საბაჟოს თანამშრომელი იყოს არა მხოლოდ კანონმდებლობა იცოდეს, არამედ პრაქტიკულად მისი აღსრულება შეძლოს ისე სრულყოფილად, რომ არც სახელმწიფო აზარალოს და არც კონკრეტული თუნდაც ამ შემთხვევაში ბიზნეს სუბიექტი. რა თქმა უნდა, ეს ძალიან კარგი კითხვაა და მადლობა ამ კითხვისთვის. კვალიფიკაციის ნაწილი ერთ-ერთი მნიშვნელოვანია ჩვენი სტრუქტურის ერთ-ერთი გამოწვევაც არის, იმიტომ რომ ჩვენ სისტემატიურად ვაკეთებთ ამ კვალიფიკაციის ასამაღლებელ კურსებს, როგორც საქართველოში, ისე საზღვარგარეთ, იმიტომ რომ ყველა ადამიანს ჭირდება გამუდმებით ცოდნის შეძენა. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ თვლით, რომ საკმაოდ გამოცდილი და კვალიფიციური თანამშრომლები ყავს, ყოველთვის ხდება ახალი თანამშრომლების მიღება, მათი კიდე გადამზადება და ეს მუდმივი პროცესია. ჩვენ ყოველთვის მივდივართ უფრო გაციფრულების ტექნოლოგიის კუთხით, რაც ასევე ხელს უწყობს მებაჟე ოფიცრებს საბაჟო ფორმალობების განხორციელებაში და ბიზნეს სუბიექტებსაც, რა თქმა უნდა, და ბევრი პროცედურა გაელექტრონებული, გაციფრულებული ყოფს და უკვე მივედით იქამდე, რომ მანქანური სწავლების და რობოტიზაციის ეტაპზეც გადავედით, რომელიც ეს ჩვენი რობოტები უკვე და ციფრული თანამშრომლები 24 საათი მუშაობენ და შესაბამისად უფრო აჩქარებენ პროცესს. თუმცა მაინც ყველაზე მნიშვნელოვანი ფიგურა, ასე ვთქვათ, და ყველაზე მნიშვნელოვანი როლი უჭირავს თვითონ მებაჟე ოფიცერს, რომელიც დგას საზღვარზე თუ აფორმებს გარკვეულ საბაჟო ტვირთს. ეს ჩვენთვის ძალიან ძვირფასი ადამიანები არიან და ძალიან ზრუნავთ მათ განვითარებას. ძალიან მნიშვნელოვანია, როგორ ხდება მიღება, მას აუცილებლად ვიკითხავ, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია ერთი დეტალით, რომ ამ რუბრიკის ფარგლებში ჩვენ ძალიან ბევრს ვსაუბრობთ ხოლმე, რომ შემოსავლების სამსახურთან ურთიერთობა მარტივია იმის გათვალისწინებით, რომ საბაჟო სამსახური ამ სამსახურის ერთი ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი სტრუქტურა ხართ. საბაჟო სამსახურთან ურთიერთობაც მარტივია. საბაჟო სამსახურთან ურთიერთობაც მარტივია, როდესაც არის ადამიანი, ასე ვთქვათ, კანონის ფარგლებში, როდესაც ჩდება და თუ ადამიანი ხა ხელს მიყოფს კონტრაბანდას, სხვა აკრძალული მას, მაშინ ცოტა გართულდება ეს ურთიერთობა. მივიდეთ ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან და აქტუალურ თემამდე, ეს არის სანქციების აღსრულების ნაწილი. სამწუხაროდ მას შემდგომ, რაც რუსეთი შეიჭრა უკრაინაში, ეს თემა ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან ბევრი სპეკულაციის საფუძველი გახდა, მათ შორის ბრალდებების კუთხე ჩვენი ქვეყნასთან მიმართებაში, თუმცა თავმა შეგვიძლია ეს თქვათ ალბათ, რომ რაიმე კონკრეტული ხელშესახები ფაქტი, რომ საქართველოს არ ღვევს ან აკეთებს არასათანადოდ იმდენს, რომ თავის არიდება მოხდეს სანქციებისგან, პრაქტიკულად ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ასე საჯაროდ ვერავინ ვერ გვაჩვენა. რას აკეთებთ იმისთვის, რომ საქართველოს აღასრულოს ყველა ის სანქციების ნაწილი, რომელთან მიმართებაშიც ვართ მიერთებულები, და რა კეთდება იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყანა არ იყოს გამოყენებული სანქციებისგან თავის არიდების, იმიტომ რომ ისეთ რეგიონში ვართ, მეზობელი ყოფს ჩრდილოელი, რომ საიდან შემოდიან მოქალაქეები, საიდან შემოდის ტვირთი, რა კეთდება ამ კუთხით? ძალიან კარგი კითხვაა ესე, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. ამ კუთხით მოდით დავიწყოთ იქიდან, რომ როდესაც პირველივე პაკეტის სანქციები დაწესდა და ჩვენ მაშინვე ჩავერთეთ ამის შესწავლაში. ეს არის ურთულესი პროცესი, ეს სანქციების აღსრულების ნაწილი არის ერთ-ერთი რთული და რუტინული პროცესი საბაჟო დეპარტამენტისთვის. თუმცა ჩვენ პირველივე დღიდან ჩავერთეთ აქტიურად ამ ნაწილში, შევქმნით სპეციალიზირებული ჯგუფი, რომელიც სხვადასხვა სამართველოს თანამშრომლებისგან შედგება, რომლებიც არიან უმაღლესი კვალიფიკაციის ამ სანქციებში გადამზადებული არიან ჩვენ უცხოელი პარტნიორების მიერ და გავლილი აქვს შესაბამისი სწავლა, ასე ვთქვათ.
და მათ აი ეს ჯგუფი აკონტროლებს მთლიანად მთელი ქვეყნის მასშტაბით ამ სანქციების აღსრულების პროცესს. თუ როგორ ხდება, რომ არ მოხდეს, როგორც თქვენ ბრძანეთ, ჩვენი ქვეყნის გამოყენება სანქცირებული ტვირთის მიმართ. ამ ეტაპზე შექმნილია 37-ზე მეტი რისკის პროფილი, რომელიც მუშაობს როგორც ტრანზიტული ტვირთზე, ისე რეექსპორტზე, ექსპორტზე, იმპორტზე, ფიზიკურ პირებზე და ასე შემდეგ. და ამას ძალიან მკაცრად ვაკონტროლებთ. აი გულწრფელად გეტყვით, რომ ჩვენ ამ გამოწვევის წინაშე დავდექით მოულოდნელად, იმიტომ რომ არავინ არ იცოდა, რომ ეს ომი და რეგიონში ეს სიტუაცია შეიქმნებოდა და შესაბამისად ჩვენი უდიდესი რესურსი დღესაც, დღესდღეობითაც მიაქვს ამ სანქციების აღსრულების საკითხი. თამამად შეგიძლია თქვათ საბაჟო დეპარტამენტის ხელმძღვანელმა, რომ საქართველო არც ერთ აქამდე არსებულ შემთხვევაში არ იყო გამოყენებული და არც მომავალში არ იქნება გამოყენებული ამ სანქციებისგან თავის არიდების საშუალებად. თამამად შემიძლია ვთქვა, როგორც საბაჟო დეპარტამენტის ხელმძღვანელმა, რომ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ ამისთვის, რომ საქართველო არ იყოს გამოყენებული და დარწმუნებული ვარ, მაქსიმალურად ვასრულებთ ამ თეორიულად ვიღაცამ რაღაც მალულად შეიძლება სადღაც რაღაცა გააპაროს ან შემოაპაროს, ეს არც ერთი ქვეყანა არ არის დაზღვეული, მაგრამ ჩვენ ვაკეთებთ მაქსიმუმს და დარწმუნებული ვარ. დღეს ზუსტად მაგის დასტურია ის, რომ დღემდე 2053-ზე მეტი სატრანსპორტო საშუალება ყავს და ტვირთი გაბრუნებული უკან იმ ქვეყნებში, რომლიდანაც მოდიოდა და ცდილობდნენ ასე ვთქვათ სანქციების რეჟიმის თავის არიდებას, ასევე 1300-ზე მეტი წერილობითი თუ ზეპირი განცხადება გვაქვს დაკმაყოფილებული და ახსნილი ჩვენი მეწარმე სუბიექტებისთვის, რომ რა არის სანქცირებული, რა არის და რა შეიძლება და რა არ შეიძლება. შესაბამისად, ცდილობები რა თქმა უნდა არის. ცდილობები არის, ჩვენ ისეთ რეგიონში ვართ, მithumetes სატრანზიტო ქვეყანა ვართ, რომ ცდილობები არის და ზუსტად ამ ცდილობების აღკვეთის ნაწილია ის 2053 შემთხვევა, რაც მეკითხარი. ასევე თამამად შეგვიძლია გამოვრიცხოთ ყოველგვარი სპეკულაცია ამ თემასთან დაკავშირებით. თქვენ შეხვედრობა გიქნებათ თქვენს კოლეგებთან ევროკავშირიდან და ასე შემდგომ. ისინი რამდენად სწორად ხედავენ და რამდენად სწორად ესმით დაუშვათ საქართველოს საბაჟო სამსახურის აი ეს მონდომება, რომ არ იყოს გამოყენებული. აბსოლუტურად გეთახმებით, რომ რაღაც გარკვეული ხარვი შეიძლება იყოს, მაგრამ არა ისეთი, რომ გამიზნულად ან ვინმე დაარღვია ეს არ იყოს ორგანიზებული სახე თავი არ იყოს გამიზნულად. თქვენ წარმოიდგინეთ, ჩვენი ევროპელი და ამერიკელი კოლეგები პრაქტიკულად ოპერატიულ რეჟიმში ვართ ჩვენ კონტაქტზე, როგორც ევროკავშირის შესაბამის სამსახურებთან, ისე ამერიკის როგორც ექსპორტის კონტროლის პროგრამასთან, EXPS-თან, ისე ამერიკის ხაზინასთან და ვაჭრობის დეპარტამენტთან. ოპერატიულ რეჟიმში მიდის ინფორმაციის გაცვლა და თქვენ წარმოიდგინეთ ის ბევრი სპეკულაციები, რაც ჩვენ ასე ვთქვათ, ჩვენ მისამართით იყო და ჩვენ მოვითმინეთ ეს ყველაფერი. ჩვენი ევროპელი და ამერიკული კოლეგები გაცილებით ადეკვატურად და გაცილებით კარგად აღიქვავენ ჩვენ მუშაობას და მათგან ფასდება უმაღლეს დონეზე. ეს მინდა დაგარწმუნდოთ ამაში, იმიტომ რომ მართლაც ძალიან მჭიდრო და ოპერატიული ურთიერთობა გვაქვს ამ მიმართ. სასიამოვნო ამის მოსმენა და ჩვენი საუბრის ბოლოს, რადგან დღეს პროფესიული დღე გაქვთ, კიდევ ერთხელ, ვისაც აქვს სურვილი საბაჟო სამსახურში მუშაობის, როგორ შეუძლიათ მათ მიიღონ დავშოთ შეავსონ განაცხადიან, გააკეთონ, არ ვიცი სად უნდა მოგაწოდონ ინფორმაცია მასთან დაკავშირებით, რომ მათ აქვთ დიახსურველი გახდნენ მებაჟი ოფიცრები ან საბაჟო სამსახურის სხვა ტიპის სტრუქტურული ერთეულების თანამშრომლები. იახ, ზუსტად ბოლო წლებია ჩვენ არაერთი ახალი სტაჟიორი მივიღეთ. ეს სტაჟირების პროგრამა ბევრჯერ გამოვაცხადეთ ჩვენ და ბოლო 2-3 წელია უამრავი სტაჟირებიდან მივიღეთ უამრავი თანამშრომელი და ეს მე ძალიან მახარებს, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი ახალი კადრების მოძიება, მოძებნა. მთავარია მათი მონდომება, ასე ვთქვათ, დანარჩენი ყველაფერი შესაძლებელია და мотиваცია, რომ იმსახურონ თავის ქვეყანას ღირსეულად ამ მართლაც მნიშვნელოვან საქმეზე. დანარჩენი ეს ელექტრონულად ცხადდება ჩვეულებრივ შესაბამის საიტებზე, ისინი აფსებენ განაცხადს, მე ხდება ტესტირება, გასაუბრება და როგორც ანაზღაურება თუ იზრდება წლიდან წლამდე, იმიტომ რომ ძალიან საპასუხისმგებლო საქმეს აკეთებენ თქვენ თანამშრომლები. დიახ. ნამდვილად ანაზღაურება წლიდან წლამდე, როგორც საქართველოს მთავრობამ ზოგადად გამოაცხადა ყოველწლიურად საჯარო მოხელეებს, ესდება ანაზღაურება. მე კიდე მინდა დავამატო, რომ ჩვენ მებაჟი ოფიცრებს კიდევ ერთი სამართლიანობა აღდგა და მათ აღუდგათ ასე ვთქვათ სახელმწიფო სპეციალური წოდებები, რომელიც დამატებით კიდევ სოციალურ მას იწვევს და აი ეს ყველაზე ახალ თანამშრომლებსაც მინდა მიულოცო კიდევ ერთხელ ვისარგებლებ ამ მომენტით და ყველაზე უხუცეს ჩვენ თანამშრომლებსაც, რომელიც ასევე ფასდაუდებელ შრომას ეწევიან და გადასცემენ ახალთაობებს ასე ვთქვათ იმ ცოდნას, გამოცდილებას და
ყველა ახალ შემოსულს ჩვენ გუნდში კიდე განსაკუთრებულ წარმატებას უსურვებთ. გილოცავთ კიდევ ერთხელ, ვულოცავთ თქვენს თანამშრომლებს და წარმატებებს გისურვებთ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი სამსახურს წარმოადგენთ. ზურაბ სიჭინავა იყო ბიზნეს პარტნიორი სპინდაპირი ეთერის სტუმარი.